პირველი არჩევნები, რომელიც ჩატარდა კომუნისტების შემდეგ, ასე ვთქვათ, აჭარაში, მაშინ უზენაესი საბჭოები იყო და 70 დეპუტატი იყო. ამ პირველ უზენაეს საბჭოში იყო, მაგრამ ძირითადი ბირთვი იყო მგვალი მაგიდო. იყვნენ ავღანელები, იყვნენ ტრადიციონალისტები, მაგრამ ავღანელები რას ნიშნავს? ავღანელთა კავშირი იყო მაშინ. საინტერესო პოლიტიკური ორგანიზაცია იყო. და ესე იგი და უნდა აღვეჩია თავმჯდომარე უმაღლესი საბჭოსი, რომელიც მაშინ იყო პირველი პირი რესპუბლიკის, ანუ მინისტრ საბჭოს თავმჯდომარე ეს მაშინ არ იყო ისეთი ფიგურა, როგორც დღეს თავრობის თავმჯდომარე ყავ პირველი პირი ყო აჭარაში კონსტიტუციითაც. და ზვიადმა მოინდომა ამ თანამდებობაზე გაყვანა ასან აბაშიძის, რომელიც არ იყო დეპუტატი. და კანონი დეპუტატი უნდა ყოფილიყო თავმჯდომარე. აი ამ პირველ სკომას, რომელსაც იღებდა ტელევიზია ღია ეთერში, ეს იყო და ძალიან ბევრი ხალხი გარეთ. იმიტომ ნაწილი ქალაქის და უჭერდა მხარს მაშინდელ აღმასკომის თავმჯდომარეს როსტომ დოლიძეს, რომელმაც თავის დროზე დაიჭირა, ასე ვთქვათ, იმ ტალღაზე, ეროვნული მოძრაობის ტალღაზე, ასე ვთქვათ, შედგა და დაიჭირა უფრო პატრიოტული და ასლანი ჩვენთვის უკვე უცნობი პიროვნება მაშინ, არ უბრალოდ როგორ უცნობი, ვიცოდით რომ მუშაობდა კოლეჯის დირექტორი იყო, მერე იყო საპოცხოვრო სამინისტრო იყო, საპოცხოვრო ჩენებლობის თუ მეორე. ხო, რაღაც საპოცხოვრო მომსახურების სამინისტროს მოადგილე იყო, მერე ვიცემერი იყო, მე მგონი და მაგრამ ქალაქი როგორც ასეთი დედათ არის ცნობილი, იყო ბოლო წლები თბილისია გატარებული. ამისათვის უნდა ჩატარებული კენჭისხა და ეს კენჭისხა როგორც წესი უმაღლეს საბჭოში ტარდება ფარული კენჭისხი და ფალუკენ ჩვენ შეიძლება რომ ვერ გაიტანდნენ ამას. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაგიდა იყო უმრავლესობაში. და ადგა ის ავღანელთა კავშირის, სწორედ ავღანელთა კავშირის თავმჯდომარე და მე მაქო წინადად რომ ეო ღია კენჭისხითო გავიტანოთ ეს საკითხი, რომ მიეცეს თუ არა პიროვნება ასლან აბაშიძეს, გახდეს მაგას ადგეს უზენაესობის თავმჯდომარე და მე მახსოვს როგორ ჩატარდა ეს კენჭისხი. სვიადი არწივივით იყურება და ტრიბუნიდან ზვიადი მასში ზენიჩი იყო პოპულარობის. დინარ ხაბულიანი გახსოვთ ასეთი პერსონაჟი ქართული ისტორიიდან, შეარაღებული ჩანდა ეს ის. დადიოდა და ასე ყველას უყურებდა, ვინ როგორ მოიქცეოდა. და ბოლო რიგებში ისდა პისტოლეტი და იქიდან გვაგინებდა სხვათა. და ვერ გავიდა. ვერ გავიდა ღია კენჭისხი. ჩავარდა. შემოვარდა ზვიადი, თქვა რომ იცოდეთო, ახლაო, მე გამოვაცხადეთო. საპრეზიდენტო მოწოდებას ვაჭარაშიო, ხელახლა გადაითვალეთო და ეცოდეთ ეს ისე გავიდეთო, თორე მე გიყურებდო ახლა ვინ არის ქვეყნის მოღალატე, ვინ არ არის. უკვე ზვიად იყო დაწუნებული, ო ასლან აბაშიძე გავკეთებდა აქ ეროვნულ საქმეს. ზვიადმა ასლანმა დააწუნა ზვიადი. და მეორე კერჩის ძოს ერთმა ხმამ გადაწყვიტა, ერთი ხმით გავიდა ის რომ პარგული კენჭისხით, ღია კენჭისხით გავიდოდა ეს საკითხი, ნუ ღია კენჭისხაში ასევე პატარა ოპერატესობით გავიდა ის რომ. მოკლედ, ასთანი გახდა თავმჯდომარე. რომელიც საერთოდ არ იყო წევრი, თორემ მაშინ ცვლილება შეიტანეს აჭარის კონსტიტუციაში. ხო, აი ეს ამ ცვლილებაზე შეიძლება და გახდარიყო ადამიანი, რომელიც არ იყო ის წევრი. ერთ-ერთი მათ შემა სტუმარმა მითხრა, რომ ჯონი ხეცურიანი იყო ავტორი ცვლილების. კი. მართალია. კი. კი. ესწრებოდა სპეციალური ჯონი ხეცურიანი. და მერე დაიწყო, პირველი თვეები იყო ძალიან დიდი დაპირისპირება. ამ 11 კაციან რესპუბლიკათა დავში იყო დავით ბედიენშვილი, თამაზ დიასამიძე, მაშინდელი ლიდერები ეროვნული მოძრაობის, სპეციალურის პირველ საქართველოს პირველ არჩევნებზე ბათუმი ორ მაჟორიტარულ ლოკატ იყო დაყოფილი და ორივე გახდა ვალი მაგდის ზენით დროს ორივემ გაიმარჯვა ბათუმში და გახდა დეპუტატები საქართველოში, საქართველოს პარლამენტში. და სხვები ორივე რესპუბლიკელმა გაიმარჯვა. დია. და სწებიც ახლა, ვთქვათ, მეც ვიყავი, პროფესორიც ყავდა ერთი. საინტერესო შემაძლო იყო და როცა ასლანმა მიხდა რომ ზედმეტად ვახურებდი და ასე ვთქვათ, მოხდა უპრეცედენტო რამ, მან გაუქმა სესიური მუშაობა პარლამენტის. ანუ ძალაუფლება გადასცა პრეზიდიუმს, ანუ ბიურო, რასაც ქვია დემოკრატიული გაგები, და ეს პრეზიდიუმი მართავდა მომავალი 5 წელი აჭარაში. ჩვენ არ მიგვიღია ას ბიუჯეტი. зато даше пребилва. ერთხელ დაგვიცავა ყველას, რატომღაც კობალიასთან შეხვედრას. ლოტი კობალიასთან შეხვედრას.
ახლა ფსიქოტიპი რო განიხილოთ ასეთ და ნუ საერთოდ რა სულ მე რა გააკეთა იმისთვის რომ ძალაუფლება უცბად აღმოჩნდა მის ხელში შეუზღუდავი მაშინ ის რაც აკეთებს ყველა ავტორიტარი ან დიქტატორი ასე და შეკდა არაფორმალური ორგანიზაციები მას ხავდა პრაქტიკულად დავისი ჯარი მას ხავდა დავისი პოლიცია მას ხავდა დავისი დაცვა მას ხავდა არაფორმალური ორგანიზაცია და დაურიგა იარაღი თავის მომხრეებს ყველაზე მილიტარიზირებული რეგიონი თელ ამერიკავკასიაში ედროს მიყავი ჩვენ იმიტომ კალაშნიკოვების დარიგდა ჩამოვიდა გემი რუმინული წარმოების არც ისე მაღალი ხარისის მაგრამ ჩამოვიდა გატენილი იარაღი ჩვენ ეს გადავიღეთ და ჩავედით თბილისში და მიუტანეთ დროებით საბჭოს რომელსაც თუ გახსოვთ მაშინ მართავდა შევარდნაძე სიგუა კიტოვანი იოსელიანი და უთხარით ხათმო მიხედეთ დაჭერას იმიტომ რომ იარაღი რიხდება და იარაღი ხო ოდესღაც გაიზრდის ხო გასაგებია პირველადში თუ ჩამოკიდა ვინმე კედელზე ხო ფოტოში ამასაც მინდა ორივე სიტუაცია 30 ადამიანი მაშინ არა მარტო რესპუბლიკელები ან დეპუტატები ჩვენ ყავდა ისეთი აი ავტორიტეტული აჭარლებიც ასე ვთქვათ, ხიმშიაშვილის გვარის წარმოადგენელი იოსებ ხიმშიაშვილი გავდა ჩამოვიდა. იგივე როსტომ დოლიძე, ანუ ხალხი, რომელიცაც ყავს მრევლი დიდი აჭარაში, ხო, ერთი ხეობიდან მეორე და 30 კაცი ჩასული ვარ ამ შეხვედრაზე თბილისში. და უშნით მათ, რომ აქ მოხდა უზურპირება ხელისუფლებისა უკვე დროებითი საბჭოა. და უნდა მიხედოს, არესრებოდა მარტო კიტოვანი. სამი ესტრება. შევარდნაძე ძალიან უცნაური მანერა ჰქონდა მოსმენისა, 2 საათი გისმენდა და რაღაცებს იწერდა. და ბოლოს შეგვეკითხა: "ნაზლებ გარანტიას რო თოფი არ გავარდება, მაშინ დღეს მომავალს და მოხდნი ასლებს. თუმცა ამის გარანტიას ვინ მოგცემ? თქვენ ხართ ხელისუფლება და მიხედე." იოსელიანმა თქვა რომ იცით რა ბიჭებო, ჩვენ ჭირდება ასლანი. იმ გემის ნახევარი ავტომატი მე მერგო. ანუ ვიყენებო რა ასლანს. და კიტოვან სიგუა ფოტოშოს თქვა რომ აი სიგუა თქვა არა მოსახსნელია მე მომწრე ვარ აბა და კიტოვანი რა სიტყვა ნახო კიტოვანი საერთოდ ლაპარაკი ცოტა უჭირდა მაშინაც ხო და რა სიტყვა და კაცის მარცის და დაგვდა რითი აბა ისტორიაში შესული პიროვნება ვარ ბოლოს როცა უკვე ჩიოდაძე თქვა კარგად იყავითო ამდე კიდე უთხარი აი ბატონ ედუარდ ახლა ჩვენ მივდივართ მეთქი 30 კაცი უარყოფითი პასუხი მაგრამ იცოდე რამდენიმე წელიწადში ეს პრობლემა ძალიან რთულად და ცოდა დაგიბრუნდებათ. და მივიღეთ 13 წლიანი რეჟიმი.